კვირას 25 მარტს 15 საათზე ფოთის სახელოვნებო ცენტრის დარბაზში ფრანკფურტის სამუსიკო აკადემიის პროფესორი ცნობილი მუსიკოსი ტარიელ სუარი უსინათლო და სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის ხარდასაჭერად საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. ვირტუოზი გიტარისტის სტუმრობა ფონდი ქველმოქმედი 2015 ძალისხმევით გახდა შესაძლებელი. ჩვენი ქალაქი ხშირად სტუმრობს საინტერესო ადამიანებს. Ნამდვილად მოხარული ვართ, რომ ფოთზე სტუმრება ესეთი დონის ვირტუოზი შემსრულებელი ალბათ დიდი სიამოვნით მოისმენს თითოეული დამსწრე აღნიშნულ კონცერტს. ტარიელ სუარი არის ყველა თაობისათვის საინტერესო ადამიანი, ცნობილი გიტარისტი და ჩვენ ახალგაზრდებს ძალიან გვიხარია, რომ ჩამოდის ფოთში. 25 მარტს ქალაქში მიყოლება ძალიან შესანიშნავი და განსაკუთრებული სტუმარი. ფრანკფურტში მოღვაწე ცნობილი გიტარისტი ტარიელ სუარი. ეს არის ძალიან დიდი სიურპრიზი და მართლაც არაჩვეულებრივი საჩუქარი ისეთი პატარა ქალაქისთვის, როგორც ფოთია. ველოდებით ყველას და ველოდებით ძალიან დიდი ინტერესით ამ გიტარისტის ჩამოსვლას. ტარიელ სუარი ეს არის ვირტუოზი ხელოვანი და სულ მოუთმელად ველოდები მის ჩამოსვლას ფოთში. ფონდი ქველმოქმედი 2015 საქველმოქმედო კონცერტებს მომავალშიც გეგმავს.